არ გამოთო მომენტში. Სანამ დღევანდელ სიუჟეტზე გადავალთ, ახლა რა სიუჟეტებიც გავიხსენეთ, პატარა მონაკვეთები მოგუმზადე ჩვენს მაყურებელს, რომ არ დავაბნიოთ და გავახსენოთ ისინი. Და ნახოთ მოკლედ ეს მონაკვეთი. ჩემი შვილიშვილი, აი საყვარელი გოგო რომ გავსმოთ, იმის დაბადების დღე იყო. Და ის დიდი ხანი მომდომებულია გვეუბნება. Ჩემი დაბადების დღე თქვენი მოლოცვა არ მინდა? Წავიდე და ძვარი დაიწერო, თორემ იქ საიქიოში ვერ იქნებით ერთად. Ეს შემეშენ ის თუ ერთად არ ვიქნებით, რა თქმა უნდა ეს ციცო. Დავთანხმდი ჩვენ სიგნალს დაგვაშორეს. Მე ამას ეხლა აი ნამდვილად რომ მოვიდეს ეხლა ვიღაცა და თქვა რომ უნდა წავიყვანო და დავასვენო და რა. Ვერ გაუშვი, ვერ ავისვენო ვენდობი ამის თავს. Ერთ დღეს დაბადებულები ვარ და ასე მგონია რომ ამდენ ხანს რომ ერთად ვიყავით. Ასე მგონია, რაღაც გული მიგრძნობს, რომ ერთ დღეს ისევ წავალთი ქვეყანას. ნაკაშა. ასე მგონია. ამას ვერ დავტოვე, მე ვერავის ამალა. იმას ვერავინ ვერ იტყვის, რომ ცოლქრული ურთიერთობა ეს იავარდებით მოფენილი გზა არა, იქ არის ოჯახი არის, იქ არის წინამდებობები, ყველაფერი, მაგრამ უფრო მეტი იყო, რა თქმა უნდა, სიამოვნებაზე. Treci, magazin, să fie la bed, să mă duc el, vici cum. N-am zilat ești. Se mulți de leva. Hegeli, am bomba, sorat am bomba, sorat. Dialectic este canon, e va metina. Da, pirispire, buta, ertianoba, da, am ertianoba, mica, mica, ce și marite. Are, și am trebuit, tot asta, gada, va te arbe, nu e hrăvida, va cotsă, da, iți sinis.